ეს კიდევ ერთ-ერთი ღონისძიება, რომელიც ეხმარება ჩვენს მეომრებს, დაჭრილ მეომრებს, რომ შეინარჩუნონ ცხოვრების აქტიური რეჟიმი და ტემპი და რაც მთავარია, ჩართული იყოს საზოგადოება ამაში, რომ საზოგადოება ხედავდეს, რომ უჭერენ მხარს ყოველ შემთხვევაში ჩვენს დაჭრილ მეომრებს. რა თქმა უნდა, პოპულარობა იზრდება ყოველ შემთხვევაში ამ ღონისძიების. წელს რეკორდული რაოდენობა უკვე შარშანაც ბევრი იყო, მაგრამ წელს ძალიან ბევრი ხალხი მოვიდა. რაც მთავარია, ცნობიერება არის ამაღლებული საზოგადოებაში, რომ მსგავს ღონისძიებებში ჩართულები ვიყოთ ყველა და მხარდაჭერა გამოვხატოთ ჩვენი ბიჭების მიმართ და ძალიან კარგი ფაქტი არის ეს. მსგავსი ფიზიკური აქტივობა არის გადამწყვეტი და ყოველ შემთხვევაში ამის ჩვენება, რომ ჩვენ ჯერ კიდევ შეგვიძლია რომ მსგავს ღონისძიებებში ჩართულები ვიყოთ, არის ძალიან მნიშვნელოვანი. მადლობა ფონდს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ფონდის მხარდაჭერის გარეშე აქ არაფერი გამოვიდოდა და გამორიცხულია და ჩვენ ყოველთვის ვგრძნობთ მათ მხარდაჭერას. დღევანდელი დღე ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელოვანია. ამ მონაწილეობას უკვე მესამეჯერ ვღებულობ. ეს ჩვენს დაჭრილ ჯარისკაცებს მოტივაციას აძლევს. ყველა ვიკრიბებით, ყველას გვიხარია, ყველა რო გვერდში გვიდგას, ამას ვგრძნობ ჩვენ სულ ყველანი და მადლობა ამ ღონისძიებისთვის სულ ყველას, ვინც ადამიანს, ვინც ამაში ღებულობს მონაწილეობას. ნუ ყოველ წელიწადს უფრო და უფრო მეტი ადამიანი ემატება, რომ შარშან ცოტა უფრო ნაკლებად შეიმჩნევოდა ხალხს და წელს და გაცილებით ბევრნი არიან. კიდევ მოდიან როგორც ხედავ, ჯერ არ შეკრებილა სულ ყველანი და გვახარებს და გვიხარია სულ ყველას, რომ მთელი ხალხი რომ ბევრი ხალხი რომ ზრუნავს ჩვენზე და ჩვენს ჯარისკაცებზე. მადლობა სულ ყველას. So it's very important that it's been ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს მარათონი უკვე ზედიზედ მესამედ ტარდება. გვინდა რომ ყოველ წელს ასე შევიკრიბოთ და ქართველი დაჭრილი მებრძოლებისა და მათი ოჯახების მიმართ პატივისცემა გამოვხატოთ. მზად ვართ მზესა თუ წვიმაში ვირბინოთ ამ გმირებისთვის. დაჭრილ მებრძოლთა ფონდი არის ჩვენი აქ ყოფნის მთავარი მიზეზი. მადლობა ფონდს და თითოეულ სპონსორს, რომელიც დღევანდელი გარბენის ორგანიზებაში დაგვეხმარა. მადლობა იმ ხალხს, რომელიც დღეს აქ მოვიდა. თუმცა ყველაზე მეტად მადლობა დაჭრილ მებრძოლებს ეკუთვნის, რომლებმაც საქართველოსთვის ყველაფერი გააკეთეს. Who gave everything.